სამყარო მშვიდობისა მეგობრებო, თქვენ მოხვდით ტაროს ხელოვნების გვერდზე, ჩემი სახელია მარია და დღეს საჯარო გაშლა გვექნება თემაზე თქვენი 6 დეკემბრის დღის ენერგიები. ვნახოთ 6 დეკემბერი როგორი იქნება თქვენთვის. მეფე პენტაკლების. ძალიან საინტერესო დღე გექნებათ დღეს, დატვირთული საქმეებით, დატვირთული გადაადგილებებით, შრომით. რაღაცა თქვენ თქვენს ფუსფუსებში იქნებით, ხო, დღევანდელ დღეს რაღაცნაირად. გუშინაც გვქონდა ესეთი არკანი ხუთიანების თასები ფონზე, დღეს ეს გვიმეორდება. რაღაცა ცოტა შეიძლება ნერვიზყოფასთან გქონდეთ პრობლემა მეგობრებო, დღესაც. და აი შეკრიზნება, რომ რაღაცა არ გამომდის, რაღაცა დანაკარგი მაქვს, რაღაცა არ გამომივიდა. არადა რეალურად პროცესში ხართ, ხო? ანუ ვფიქრობ, რომ ფუჭად გაქვთ ეს შეგრძნება, იმიტომ რომ დროის ამბავია თქვენი საქმის შედეგები. ჯერ კიდევ გზაზე დგახართ, ამიტომ ერთ ბაშად ნუ გადაწყვეტეთ, რომ რაღაცა არ გამოვა, ან არ გამოდის, ან არ იმუშავებს, ხო? პირიქით, ანუ ეს რეალურად უკვე პროცესშია. წინამდებარე დღის არკანებიც ამაზე გვესაუბრებოდნენ, რომ რაღაც პროცესშია, რაღაცა მუშაობს, რაღაცა მოქმედებს, მაგრამ თქვენ ისევ უიმედო განწყობაში ხართ, ხო? ეს ასე არ შეიძლება. დრო ჭირდება, ნებისყოფა გამოიჩინეთ მეგობრებო და შედეგებს ძალიან მალე დაინახავთ უკვე ფაქტებად. შეიძლება დღევანდელ დღესაც სხვათა შორის გარკვეულწილად ეს ფაქტები დაინახოთ. წარმატებებს გისურვებთ, პირადი ინდივიდუალური კონსულტაციებისთვის შეგიძლიათ დამიკავშირდეთ Instagram-ზე, WhatsApp-ზე ან Viber-ზე. პირად შეტყობინებაში არ დაკავიწყდეთ ვიდეოს მოწონება და ჩემი არხის გამოწერა. მე კი დაგემშვიდობებით, დააკომენტარეთ რამდენად რეზონირებს ეს ყოველივე თქვენთვის და მომიყევით თქვენი დღის ისტორიები, როგორ ვლინდება ესე რომ ვთქვათ, ჩემი საუბარი თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. მე კი დაგემშვიდობებით დროებით.